გიორგი კაპანაძე საღამშვიდობისა. გიორგი, პროტესტზე საუბრობდით ახლა სწორედ ამ საპროტესტო მუხტზე, რომელიც არ ვიცი უკვე რამდენი ხანია გრძელდება, კვირეებია გრძელდება. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს პროცესი, როგორ უნდა წარიმართოს, ისე რომ დაიღალოს ხელისუფლება და არა როგორც ივანიშვილმა თქვა საზოგადოება? ვაი, ნახეთ, ვის უპირისპირდებიან ამ რობოკოპები, ხო? ჩვენს შვილებს უპირისპირდებიან. აი, ჩემი შვილი თავის მეგობრებთან ერთად ეხლა გმერთან მოედანზე დგას და ამ დღეების განმავლობაში ყოველთვის გამოდიოდა როსთაველზეა რა. ეს მომავალი თაობაა, ეს არის განათლებული თაობა, რომელიც იბრძვის ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივისათვის, მაგრამ ახვედრებენ რობოკოპებს. რატომ? იმიტომ რომ არ იბრძოლონ საქართველოსათვის, რომ მოიპოვონ დასავლური განათლება, რომ ჩვენი ქვეყანა გავიდეს სამშვიდობოს და გახდეს ევროკავშირის წევრი, რათა სიღარიბე დამარცხდეს. მაგრამ ივანიშვილი რას გეუბნება? ისეთ რომ არ გახდეთ თქვენ ევროკავშირის წევრი, საქართველო არ უნდა შევიდეს ევროკავშირში, ესე იგი არ უნდა დაამარცხოს სიღარიბეო. საქართველოში გაჭიროება უნდა იყოს, თქვენო ღარიბები უნდა იყოთ, ვარა? და ეს თაობა იბრძვის სწორედ წარმატებისათვის. ამიტომ შეუძლებელია რობოკოპებმა, სპეცრაზმა ეს ბრძოლა, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად შეაჩერონ. ჩვენი თაობა, ეს თაობა, ჩვენი შვილების თაობა დარწმუნებული ვარ მიაღწევს წარმატებებს. რაც არ უნდა გააკეთოს ივანიშვილმა, აი ამ ადამიანმა თავისი რუსული კანონებით, ის საქართველოს ვერ დააჩოკებს, ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ შვილებს ვერ მოუგებს ამ ბრძოლას, რომელიც დაიწყო და დამთავრდება ჩვენი ქვეყნის და ხალხის გამარჯვებით. უშუალოდ დღევანდელ დღეზე მინდა ასევე გკითხოთ, მე პრაქტიკულად ყველა სტუმართან სტუმრისგან მოვისმინე ამის შესახებ შეფასება და თქვენც მინდა გკითხოთ, ეს არის ის პროტესტი, რომელიც გმირთა მოედანზე ვნახეთ, სანაპიროზე ვნახეთ, ანუ პროტესტი გაიშალა. თავარი ადგილი რუსთაველია, კი, ეს არის ადგილი, სადაც იკრიბებიან ადამიანები თავდაპირველად, მაგრამ დღეს უკვე სხვა ტაქტიკური ნაბიჯები ვნახეთ და თქვენი შეფასება მაინტერესებს აი ამ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ისე მაგრად მოქმედებენ ახალგაზრდები, ისე ერთიანები არიან, ისეთი წარმატებულები არიან, ისეთი ლაღები არიან, რომ მათ ნამდვილად არ სჭირდებათ არანაირი, ასე ვთქვათ, ლიდერობა ზედმეტად, არა? ახალგაზრდებმა იციან რა უნდა გააკეთონ თავისი სამშობლოსათვის, თავისი ქვეყნისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს წარმატებული, ხო? და ეს პროტესტის გაშლა ახალგაზრდების გადაწყვეტილება, ასევე ახალგაზრდების გადაწყვეტილება ის, რომ არ შეაჩერონ ეს ბრძოლა, რათა ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, დამარცხდეს გაჭირვება და სიღარიბე, რომელიც თავს მოახვია და კიდევ უფრო დაამძიმა ამ კუთხით მდგომარეობა ივანიშვილმა, ხო? ამიტომ ეს ახალგაზრდები დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მიაღწევენ წარმატებას. ვერანაირი რობოკოპი, ვერანაირი სპეცრაზმი, ვერანაირი აი ეს კონკრეტული ადამიანები, ვინც რუსულ კანონს მისცა ხმა, ვერ შეაჩერებენ და ვერ მოუგებენ ამ ახალგაზრდებს. ძალიან დიდი მადლობა.